იუსტიციის მინისტრის მოადგილე ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშ დადებითა დაფასებს ანგარიში საქართველოს ტრაფიკინგთან მებრძოლ ქვეყნებს შორის მოწინავე ადგილზეა და ის პირველ კალათაში ინარჩუნებს ადგილს, აცხადებს თინა ბურჯალიანი. იუსტიციის სამინისტროს მონაცემებით 2011 წელს ქვეყანამ ტრაფიკინგის შემთხვევები წარმატებულად გამოიძია და 5 ადამიანი პასუხისგებაში მისცა. ბურჯალიანის პრესკონფერენციას ტრაფიკინგის მსხვერპლთა დაცვის ფონდის დირექტორიც დაესწრო. მარინა მესხი ამბობს, რომ ანგარიში ნახსენები რეკომენდაციების მიუხედავად საქართველოს ტრაფიკინგთან ბრძოლის საკითხში მაინც წარმატებული ქვეყანაა. საქართველო საბედნიეროდ ბოლო 5 წელია და წელსაც კვლავ არის ეგრეთ წოდებული პირველი კალათის ქვეყნების რიგში, რაც გულისხმობს, რომ ჩვენს მიერ გატარებული ღონისძიებები, როგორც კანონმდებლობის თვალსაზრისით, ასევე პრაქტიკული თვალსაზრისით არის ეფექტური. ჩვენი გეოგრაფიული მდებარეობა ძალიან გუწყობს ხელს, რომ სატრანზიტო ქვეყანაც ვიყოთ ტრაფიკინგისათვის და ასევე ვართ მიმღები ქვეყანაც, თუმცა ეს მიმღები ფუნქცია შესუსტდა ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში, მაგრამ ძირითადად მაინც ვრჩებით დონორ და სატრანზიტო ქვეყანად.